პარალელური სამყაროების გადაკვეთა. მამა აბსურდის გზავნილი 13 მაისი 2019 წელი. მოგესალმებით ჩემო საყვარელო შვილებო. დღეს მე მსურს აგეხსნათ თუ როგორ არსებობს თქვენს პლანეტაზე პარალელური სამყაროები და როგორ გამოსდის მას ერთმანეთთან შეხება თითქმის ფიზიკურად. მოცემულ შემთხვევაში საუბარი მიდის არა სტიქიებზე, რომლებიც ყოველთვის მჭიდრო კავშირში არიან ადამიანებთან, არამედ იმ ცივილიზაციებზე, რომლებიც უხილავენ თქვენთვის, თუმცა ზოგჯერ ხდება ხელშესახები. მოდით განვიხილოთ ეს სახლის ანგელოზების მაგალითზე, რომლებიც არიან არსებები პარალელურ სამყაროდან, რომლებიც ცხოვრობენ ადამიანის გვერდით მრავალი საუკუნის განმავლობაში. ოდესღაც ძალიან ადრე, როდესაც ადამიანები ჯერ კიდევ არ იყვნენ საბოლოოდ მესამე განზომილებაში დაცემულები, არამედ არსებობდნენ მეოთხე და მესამე განზომილების საზღვრებზე, მათ შეეძლოთ ამ არსებების თანახმა გასხეოსნების გარკვეულ მომენტებში, როდესაც მათი ვიბრაციები აღწევდა მაქსიმალურ დონეს და რეზონანსში შედიოდა სახლის ანგელოზების ვიბრაციებთან. სწორედ მაშინ შევიდნენ სახლის ანგელოზები ფოლკლორში, ხოლო მათ შესახებ ზღაპრები დღემდე ცოცხალია. თუმცა დროსთან ერთად ადამიანისა და სახლის ანგელოზებს შორის ვიბრაციული დაყოფა გაიზარდა და შეუძლებელი გახდა მათი უშუალო ურთიერთობა. თუმცა ამ საოცარ არსებებს თქვენი სახლის მცველებს ძალიან სურდათ, რომ ადამიანებს ცოდათ მათ შესახებ და ხსოვებოდათ ისინი. ისინი ოცნებობდნენ საპასუხო სიყვარულზე და მადლიერებაზე, ამიტომაც ისწავლეს თავიანთი ვიბრაციების დაწევა იმ დონემდე, რომელიც ხელს შეუწყობდა მათი თქვენ სამყაროში თუნდაც ეთერულ დონეზე გამოჩენაში. აქ კი ადამიანს უკვე შეეძლო მათი ხმის გაგონება ან მათი ყოფნის შეგრძნება. პრაქტიკაში ეს ხდებოდა შემდგომი სახით. სახლის ანგელოზები გაზრახიდარებდნენ თავიანთ ვიბრაციებს და ძვრებოდნენ თქვენს სამყაროს შორის ტიხრის იმ ნაწილში, რომელიც უფრო ახლოს იყო მესამე განზომილებასთან და მაშინ ენერგეტიკულად მათ უკვე შეეძლოთ თქვენს მატერიალურ სამყაროში რაიმე ფიზიკურ ობიექტზე ზეგავლენის მოხდენა. ამგვარად თქვენ შეიძლება გაიგონოთ მოვლენილი გაკვეთილი, რომელსაც ვერ უძებნით ახსნას, ან მსუბუქი ნაბიჯები უხილავი პატარა არსებებისგან. არსებობენ ადამიანები, რომლებსაც იციან სახლის ანგელოზების შესახებ და საკვებსაც კი უდებენ სახლში ამ ერთგულ მცველებს მადლიერების ნიშნად. იმისთან მიუხედავად, რომ სახლის ანგელოზები იკვებებიან პრანით და არ შეუძლიათ ადამიანური საკვების შეჭმა, ისინი ზოგჯერ გამოხატავენ თავიანთ სიყვარულს და მადლიერებას გამასმიზლების გამო და ამა თუ იმ სახით აცარიელებენ საკვებით სავსე ჯამს, რაც იწვევს სახლის პარტნიორებში აღფრთოვანებას. ისინი ხვდებიან, რომ სახლის ანგელოზები იჩენს მათ მიმართ თავის განწყობას. ადამიანები, რომლებიც ნატიფად გრძნობენ ენერგიას, ზოგჯერ ცდილობენ თავიანთ სახლში უცხო არსებების ყოფნას, რომლისგანაც მოდის სიკეთე და სიყვარული. სახლის ანგელოზების ენერგია ძალიან მსუბუქი და ნაზია, თუმცა ისინი მოდიან მხოლოდ იმ ადამიანებთან, რომლებსაც აქვთ ასეთივე ნათელი და თბილი ენერგეტიკა, რადგანაც ის რეზონანსში შედის მათ ენერგიასთან. აგრესიული ან უბრალოდ გაღიზიანებული ადამიანის ენერგეტიკულ ვერში მათ არ შეუძლიათ არსებობა, რადგანაც ძალიან დიდი იქნება ვიბრაციული დაყოფა, რაც შეიძლება დაუღუპლად დაისახოს ამ ნაზ არსებებს. ამ პრინციპებზე არის აგებული ენერგეტიკული ურთიერთქმედება ადამიანის და სხვა სულებს შორის, მაგალითად ტყის, რომელსაც შეუძლიათ ენერგეტიკულად გამოჩენა და დაეხმარონ ტყეში დაკარგულ ადამიანს დააზროვნივად უყანახონ გზა. ეს ისევ შეიძლება მოხდეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ადამიანსა და მათ შორის ვიბრაციული დაყოფა არ არის დიდი. ამაზე გავჩერდებით დღეს. მამა აბსოლუტი, რომელსაც განუზომლად უყვარხართ, საუბრობდა თქვენთან. გზავნილი მიიღო მართან, თარგმნა წაიკითხა გოჩა. ვიდეოს ბოლოს მსურს შემოგთავაზოთ კურსი, რომელიც დაგეხმარებათ გაიაროთ ეზოთერიკის საფუძვლები და უკვე დღესვე დაიწყოთ თქვენი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა. ასევე გთავაზობთ პირად კონსულტაციას, სადაც განვიხილავთ თქვენს პრობლემას, გეტყვით თქვენ სულიერ მისიას, თქვენ დადებით და უარყოფით მხარეებს და დაგეხმარებით თქვენი გასაჭირის მოგვარებაში. დამატებითი ინფორმაციისათვის დამინერგეთ ტელეფონის ნომერზე ან მომწერეთ სოციალურ გვერდებზე. ლინკები მოცემულია აღწერაში. გისურვებთ წარმატებას.